Გამარჯობთ ბიზნეს კურიერს და ახლა იმაზე თუ როგორ განსაზღვროთ სწორად საბანკო კრედიტის საჭიროება, თქვათ კომპიუტერის ან მაცივრის შესაძენად და როგორ დავთვალოთ სწორად საპროცენტო განაკვეთი, ამის გარკვევას თქვენთვის ნონა ქვლივიძე საქართველოს ბანკის კრედიტ აგენტთან ერთად შეეცადა. არჩევანი ამ მაცივერზე შევაჩერე, რომელიც 1390 ლარი ღირს. Რაღაც განსაზღვრული თანხა მაქვს, მე მგონი საკმარისი არ იქნება. უხერხულია თანხის ასესხებლად ნათესავებს მიმართო, ამიტომ უმჯობესია კრედიტისთვის ბანკს მივაკითხო. როგორ მოვარგო სესხი ჩემს ბიუჯეტს, ამის შესახებ მე მგონი აჯობებს რჩევა საკრედიტო ოფიცერს კითხო. გამარჯობათ. სესხის აღება მინდა დაახლოებით 1200 ლარის და მინდა რომ ეს თანხა სწორად გადავანაწილო ისე, რომ შემდეგ გადახდა არ გამიჭირდეს. თქვენ რა შემომთავაზებთ, რა პერიოდით აჯობებს რომ ავიღოთ სესხი? იმისათვის რომ თქვენ უფრო მოქნილად გამოიყენოთ სესხის თანხა, კარგი იქნება თუ წინასწარ დაგვიგოთ თქვენი ბიუჯეტის მიმართება სესხთან. ანუ აქ მოქმედებს ორი ძირითადი ფაქტორი, ეს არის სესხის თანხის ოდენობა, ასევე სესხის ვადა. რა ვადით აიღებთ სესხს? ვადიდან გამომდინარე შეიძლება სესხის თანხა გაიზარდოს, ასევე შეიძლება მაქსიმალურად შემცირდეს ყოველდღიურად გადასახდელი თანხის ოდენობა. კერძოდ თქვენ კონკრეტულად დაახლოებით რა თანხის გადახდა გნებავთ თვეში სესხზე? თვეში დაახლოებით 100-150 ლარი შემიძლია რომ შემოვიტანო. ერთი წლის ვადით, ისარგებლეთ 1200 ლარიანი სესხით, 113 ლარს გადაიხდით და 24% იქნება წლიური საპროცენტო განაკვეთი, რაც შეეხება 18 თვის ვადით იგივე თანხაზე, თვეში გადასახდელი თანხა გექნებათ 80 ლარი. მნიშვნელოვანი ამ შემთხვევაში ვადა. შემიძლია თორემე შევამსხო საპროცენტო განაკვეთი. კიდევ არის რამოდენიმე ფაქტორი, რაც ზეგავლენას ახდენს პროცენტზე, ეს არის კონკრეტულად ოჯახის შემოსავალი, საერთო არის სესხების საკრედიტო ისტორია, თვითონ სესხის თანხის ოდენობა, რა თქმა უნდა. ნებისმიერ შემთხვევაში მოხმარებისათვის უმჯობესია დეტალურად გაიაროთ კონსულტაცია ბანკის საკრედიტო ოფიცერთან, რომელიც ზუსტად ურჩევს რა პროდუქტით ისარგებლოს. ბანკისათვის პრიორიტეტული არის სტაბილური შემოსავალი, ნაკლებად ჯობია რომ მოხმარებელ ნაკლებად გააკეთოს აქცენტი თქვა სეზონური სახის შემოსავალზე, ან თუნდაც მომავალში დაგეგმოს შემოსავლებზე. მე მაინც ვამჯობინებ რომ რაც შეიძლება სწრაფად დავყაროს სესხი, ამიტომ გადასვლას მივაჭრე ლათვიან სესხს. დიახ, კი. ან ზუსტად ამიტომ მნიშვნელოვანი არის ვადის განსაზღვრა გამომდინარე თქვენი ბიუჯეტიდან და 8 თვით თუ ისარგებლებთ ამ სესხით, თვეში გადასახდელი თანხა იქნება 163 ლარი ყოველდღიურად. ყოველდღიურად გადასახდელ თანხაზე ორი ფაქტორი მოქმედებს: სესხის ოდენობა და ვადა. აქედან გამომდინარე 1200 ლარის მოცულობის კრედიტი თუ ერთ წელზე გადანაწილდება, თვეში 113 ლარი იქნება გადასახდელი. 18 თვიან სესხზე იგივე თანხაზე გადასახდელი 33 ლარით 80 ლარამდე შემცირდება. სასესხო თანხის გარდა სესხის პროცენტზე გავლენას ახდენს ოჯახის შემოსავალი და მომხმარებლის საკრედიტო ისტორია. იმისთვის რომ მომხმარებელმა უფრო მოქნილად გამოიყენოს სესხის თანხა, ის საკუთარი ბიუჯეტის შესაბამისად წინასწარ უნდა დაგეგმოს. მომხმარებელმა ზუსტად უნდა შეარჩიოს, რომელი საბანკო პროდუქტით ისარგებლოს. ამისთვის უმჯობესია კონსულტაცია საკრედიტო ოფიცერთან გაიაროს.